მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ ჩელენჯის გადაღების დღე იყო. გაგვიწვიმდა, ძმასთანაც ოლეხ ხართ ერთად ვართ. როგორ ხართ? ნიკოლარდი, ლევან. გაიხადე კი არა, გამოიცვალე უკვე? ხო, ბაზარია. ხო, არა, მე თვითონ რაღაცა. და მოკლედ, ეხლა მივდივართ ნიკოლარდისთან, შემოგთავაზებთ პატარა ვლოგს, აი ესეთი ცუდი ამინდი დაგვემთხოვა დღეს, მაგრამ ნუ საბედნიეროდ მოასწარით მაინც. მართალია ცოტა პატარა ჩელენჯი იყო, მაგრამ ნუ არაუშავს. ასე რომ, დღეს ავშვებით ნიკოლარდი. დღეს იქნება მაგარი სტრიმი FIFA-ში, ასევე იქნება პაკების გახსნა. აჰა, რა გინდა ძმა. მომასტა ლევანს кайხელი იქნება რა და რა გინდა და შაურმასაც დავაგემოვნებ რა და უბაბანებ რა. ბაზარი არა, ეგ არის მეგობრებო. ლევანის იქ საერთოდ მოზარები აქვს, ასე რომ დაგიბრუნდები ცოტა ხანში. ხო, ეხა ვიმყოფებით. სადა პავლოვზე. პავლოვზე. ყაზბეგი რა. სამაგარი ძმა ხა რა, ნიკოლარდი ცოტა რაღაც გვაჩვენე ძმა, რაღაც. კა მართლა კი არა, კაი, ხო არა. ცოტა ის. მიდი, კაი, ხო მიდი, ზათო, დავა. არა. ნიშანი. ვერაფერს ვერ იზავე. ლევან რა სიტყვა. ის ჩელენჯის მერე მოკლედ. G2G ყავდა მეგობრებო, მოკლედ და სხვადასხვა მართლა რაღაც. არა, არა, ბონჩავს მოსულს. და ხა და რაღაც. კი, ხოძე. ნახე და პანაშის რაღაც თავინა. ო, პანაში მერე დავაფიქსე. ჯობა იყოს ადგილად მეგონა იჩაუტარებდი და მოსე გასი დაგრო რაღაცები. თავზე გადადება გამიკეთა თავი ისეთი. აი, თავზე გადადებას? არ გადაგუმიგე, მაგრამ დააკეთე, გამოუკეთე. ო, კი, ეს რაღაც. მოგალთ ახლა ესე იგი გაუშვებ სტრიმს. ნერვებს მოვიშლით. კი. ა მეც ვთამაშო? აბა რა, უნდა გადავინაცილოთ ნერვებს. გადავინაცილო? ბაზარი არა. ანუ დღეს უნდა ითამაშო ყველა თამაში, ას დარჩა? 24 და. გადავ. თავარია. ანუ ვათენე? იასნა. ნუ საადამდეს გავკაჩავ თან გავერთო და ასე შემდეგ. ბაზარი არა. ლევან ათენებს მაგ. ჯოი ხარდე როგორც პროობლემას იოკი. ოპა. მაგრამ ეს ნერვებს მოხსენ. აა პატუ ლაშეხეთ, ვაშეხეთ, წარ შეხეთ. ახლა ეფექტია უკანტო. მოკლედ ეს ისეთი არასტორი წვიმა მეგობრებო, მოკლედ მაგათ არ მევასება წვიმა რა, ამ რა გავქნა. მე მევასება რომანტიკაო. წვიმასო. მაგრამ ის არა. სახში ჩაუჯექი დაუშვი თამაში არა, მე არა. ჩო სახში ჩაუჯექი დაუშვი ხო, მაგრამ როცა ჩელენჯის გადაღება. აა ჩელენჯის გადაღება, ნუ როცა სახლის ეხება. ისე რომ. არა, არა, იმედი ეხა მალე მივალთ მეგობრებო. საცობები. რავი, კვირაა ბიჭო და მაინც საცობია და. სუდამავის რა კვირაა იქ. მაგრამ წვიმაში ცირა ემართება ბიჭო, ნელდებია. ამერიკაში ეგრე იყო ფაქტობრივად. აი, იმენა ნელდებია. იანური ისა. პრინციპში ხო რა. აი, ისეთია. ნიკოლას ნავი არის, რაღაცა პატარა. ნავი. რაღაცა ის. ნავი წვიმდი ეგონი. არა, ისე ეს მართლა ისე. ნავი კი არა, არა. მერსედესი. აუ მეგობრებო, ნიკოლარდის ხედი. აი ვანზე ვიმყოფებით. აი დაო. ვაზე ხართ რა ნიკოლოს თავად. და ეხა მემზადების სტრიმისთვის რა. აი გითახედი კაია. სტორა ბაზარია რა. არა, მაგარი ხედია. ო, განზა რა მეთემები. აი ეს. არამე შეჩო. ცოტა ხანში გაჩვენებთ ნიკოლარდის სტრიმ streaming rooms, რა streaming rooms. ახტება ლევან. ლევ რა ხდება ძმა? წავედით რა ნიკოლას. აუ მეგობრებო, ნიკოლარდის ოთახი. ეს PlayStation 5. ვინ გადაგიკრა რა, ოქროს ხელები აქვს, თო ვინც ეს გადაგიკრაჩ. ელგატო ჩვენი ძმა. მოკლედ, ვემზადებით რა. ვემზადებით, ნახოთ რა იქნება. ეს ჩემი ნამუშევრები. რა, რა, მართლა? შენაკეთე. ცერცვაზე დავდიოდი. მართლა, ბატონო. ნიკოლოს ხელოვანის ბურთი რა არის? აა, ეგ ბურთი. წამოვიღო ჩემს. არა. ესენი ხო, დაახლოებით 10-12 წლის ვიყავი, გამოფენაც ჰქონდა რა. შე? კი. ბატონო, არ მიყევი მაგ საქმიანობას. რა. ბავშვი ვიყავი, არ ვიცი. მე რა ტეხავს? არ ვიცოდიო რა იყო. ბიჭო, რა, ხო. ეს შენი ლეპტოპი, ბაზარი არა. მოგლით, კაია რა ძმაო რა, მაგარი მოწყობილია, ნახე აქ მიკროფონი, ჰოპა, აუცებ გამოწია. დღეს მოგვიწეს ყვირილი აქ, ხო? შვენიერი მეგობრებო, შვენიერი. ბიჭო, აი მაგას მეც მიწევს, რატომ მიწევს მაგას? იმიტომ რომ ბევრი გვიწერია. რა დაგთავაზოს რომ იყიდეთ, რა და როგორ საიქით? რა ვიყიდოთ? აა, ადგილი? ხადაო. ამათი არასწორი. ფორტნაიტი. ჩაწერილი გაქვს? არა.
მაინც نيكოლოზი დაიწვა. Fortnite-ში ჩაწერილი აქვს თამაშობს ხო? აგერაი. აჰა, წავი. ხო, აი ამას მიწევს ხო მე ზუსტად. ოპა, მოიხოდა. სიო, ეგ არის, მეგობრებო. ასე რომ ნახოთ რა, დაგიბრუნდებით. ეტაპობრივად დაგიბრუნდებით ხოლმე. ესეთი პატარა ჩარტები გვექნება ხოლმე. მინი ვლოგი გამოგვივა რა, მოკლედ დავწერთ. მოკლედ მეგობრე, რაულევა? რაო? რა თქვი? რაღაცა თქვაც. რაღაცა ლევა. ე. ნიკორდი რეებში აი ჩეთებს ეს ფუტბინი რა ფულები აქედან ფულები აქედან რიცხავს მეგობრებო გაიფაქტა ნიკვარდი მოგლეთ ეხლა ვაკეთებთ SBC-ებს რომ რა შეიძლება მეტი პაკი მოგლოდეს სტრიმისთვის კი აგვიანებს სტრიმი ცოტა მაგრამ არა უშავს ხო და ლევა რა შე ძმა იძინე მიწო ეგ ლევა როგორ მოგეწონა დღევანდელი ჩემი? დავი, აი დღეს მოდი წამაგარი ხეიბო და სულ მალე ოღონდ როდის აპირებს ხვალისის ამბოს შეახეთ. ხო, ხვალ იქნება. არა, ეს ეხა ვლოგი. ანუ ვლოგ ცოტა მერე დავდებ. ანუ ჩელენჯი უფრო ადრე იქნება პრინციპში. ანუ უკვე ეხა რო უყურებთ ამ ვლოგს ჩელენჯი უკვე დევს მეგობრებო, არხსი ასე რომ ვისაც არ გინახიათ გადადით და ნახეთ. ძმებს ვენა სოლეების არხები აღწერაში, აუცილებლად გადავიწერეთ. და ნუ მოკლედ ასე შემდეგაში მაფიოზური ჩელენჯი იყო იმი მაფიოზური ვინ იყო მაფია ამას დაიგერ ფეგბურთის მაფიოზი ბაზარია და ესეთი მაფიოზი რა შეიძლება მომავალს სტუმრებს მეგობრებო ძალიან ხშირად წერთ ხოლმე ის მოიწვი ეს მოიწვი ეს მოიწვი მაქსიმალურად შევეცდებით მეგობრებო მოიწვიოთ ყველა მაქსიმალურად უბრალოდ დროის ფაქტო აუ ნიკოლოს კოპირაიტი ო დაწელზე შემი არა ეგ არ ხოდა გამიჩალიჩან ფუ ხო აღარო ხოდა რა შეიძლება სტუმრებს მეგობრებო რა მოვიწევთ ყველას თქო რა ნაირად ბიჭო დავსვენ წელს იმაში და ეს შემაშრა გამიხმათ არა ამას მოხსენ ეს ხოს არა ხოდა ლევან რას უკვე ლევან რას აი რა კისერი დამეჭი მოვიწევთ ყველას მეგობრებო ოღონდ აი დროის ფაქტორია რა ფაქტობრივად მაქსიმალურად შევეცდებით რომ მოვიწვიოთ ყველა ვინც მოვა ჩვენი კარი ყველასთვის ღია მეგობრულად ზმაკაცურად რა ვიცი ყველანაირად აუცილებლად ყველასთვის საინტერესოა ფაქტობრივად ყველა იუთუბერს და ნუ ასე რომ ისაც სურვილი აქვს პრობლემა არ არის ძმებს ვერ ნაცოლე ყველას მოგიწვით ასე რომ ნიკვარდი მოხდე ხარ ახალი გოგო ბიჭო აქ გეუსება მარტი მაჩო არ მევასება ო მეცეგრისები არ მევასება იოზი ეძახეთ და გამოხედება ვინ არა ასაკეთეს თო ევან ნახეთ და რა მინდა ეგენი არ მინდა გიტუჯი ცხოველია ჩი ბიჭო ჩემი სეივები შემი ფასი მე კარესო ჩაგრა ბიჭო რა ვიცი აი საშუალო დონე რა ნუ ხვანზე ხარ რა აი პინტოს არ ჯობი რა ვის პინტო ის არის კიკინიანი ტიპი როი ბარსას ნეკარ რა გამში იგი როტო არა ძამერო და არა ძმაო ყველას ფიცავა მაბრალებს ნიკოლოზი რაღაცე მე არ ვიგინები არა უნდა გეთქვა პინტოზე კაი რაღაც ჩვენ ვიცით ვიდეოს ხერო ვიტყვით მაინც აზარი არა კაი ეხა გავთიშავ ვიტყვი და მე ისევ ჩავთო მოკლედ მეკობრე აქ ამბები მოხდება აქ ამბები მოხდება ნიკოლოზი ხოძია რაღაცა აღენებს ეხა ინფორმაციებს. აუ ლევანა გამომწერიდა. აგერ ჩვენი ძმას ვენაცვალეს დავფოლოვები დეტალებს. არა, ვატო კაცში ხარ ვაფშე ლევან ეგრევე. არა. ანახე. ამას ხო ისაუბს გაშლი. ხო, მაგრამ უყურე ლევან ძმა, რა უნდა გააკეთო? წკაპ. აა, არის ცოტა. ანუ არ ვიყავი კაცში. ანუ დებიზი. აა, ალბათ არ ვიყავი რა. ხოიცა, ამით ხო? სამჯერ დააწვევი შემოტრიალდება. ეხა თავი, ეხა მოხო. ეხა ხალხს ხო ძო, ხო ეკრანზე ხო ხედავ? ხო, ანუ ის არის. მოკლედ მეგობრებო, აქ ამბები მოხდება ახლა ნიკოლოზი სტრიმს უშვებს, უკვიცით. და ემზადებით, რა ემზადებით? აგერ ბიჭები ხოცი არიან. ნუ ამე არ მესმის მართალია ახლა ტიპში რა ხდება როგორ არის. SBC, მაგრამ რა ვიცი, რა ვიცი, ნახე, ნახე. და სხვათა შორის მნიშვნელოვანი დღეა დღეს. სკოჩი რა გაქშა უნდა გადავაკრა. საწოთის არა, ეს კოჩი უნდა გადავაკრა შავად. ეს ნიშნულოვანი დღეა და რატო ეხა გეაზრეთ? დიახ, ომარიმ გააკეთა.
TikTokeri გავხდი. TikTokeri ვიცი. ესე კიდე უნდა გავაძრო ახლა რაღაცა შეგავა. TikTokeri. ჩვენ სექტაში შემოვიდე. ჩვენ სექტაში გილოცავ, გილოცავ. მადლობ. აბო ბიჭებო. ესე რა მოკლედ. ლაშვარდის TikTokeriა რა. ლაშვარდის ეხლა გაგეთ. ეხლა გააკეთა რა. ამახლები ვარ. ხო, ხო. მიგველოცა მაშინ ბარე, სორი გოგოშე და. არა, უჭერდები. ესეთი ამბებია მოკლედ და რავი, დაელოდეთ რა მაგარი. USB-ს დავჭერდა სტრიმზე გავიკრო. ესო დიზაინდება უკვე ხვალ. ვიცი არა ეს ოთამე ხალ ჩელენჯი ეს მე მოკლედ ძმებს ვენა ცვალე ეხლა არის 11 საათი ღამის გამოვიძახეთ არასწორი შაურმა ნახოთ რა დავაგემოვნოთ რა ლევ რა შევხედოთ ხო რა ბაზარი არა მაკი არ არის შაურმა კლუბია თუ კლუბ შაურმა თუ შაურმა კლუბი რა არა სპონსორული ვიდეოა ძმებს ვენა ცვალე ნიი კრაშები ძმა აა ეხლა შესვენებაზე გავდივართ და პროების თამაში ჩავთ აა და მანამდე ჩვენი ხით გავა როგორ მოგწონს ვიკენდი აა ცუდია ძან არ და 3-1 ვიგებდი მეგობრებო 3-1 ვიგებდი ისეთ სასწაული გოლი გავიტანე და წავაგე პენლებში ანდამი არ არის აი გარი ძმაო სიფარჩაკი არასწორობა არა ადამიანობა გასვიზოთ ნიკ მოდია ბა так, ესე იგი, 3 შაურმა, 3 კოკაკოლა. ოპა. არ უნდა ლევანს. აჰა, ცივი არ არის ძმაო. თუ არ მომეწონა იმენა სერიოზულ ანტი რეკლამას გავაკეთე, ძმაო, არ მაინტერესებს, არანაირში. დავაი, შაურმა კლუბ, ხო? ვიშლა იო დიდი და დიდი ხა როგორ გავიგოთ აქ ციცაკის გარეშე ისე აწერიო მაგ ზევიდან აწერიო ხა აა ეს ხაიანა ფაქტია ხო ხო დაწერიო ძმაო მე ციცაკის გარეშე აი ამაზე როცა სამეგობროში აი ზორიო ციცაკის გარეშე ხო არა მან დაწერია მაგრამ აქ რომელი აი უციცაკო ძანხაზე მიდი აბა ნიკვარდი ჯერ შეენება მიდი ხა მოდი ხანცა მოდი აჰა აჰა დავაი შაურმა კლუბი ოღონდ აი იმენა ჩესნა ჩიაფასე რა ანტი რეკლამა თუ არ მოგვეწონა ძალიან სერიოზული გავაძრო ძმაო არა ეს კაი უნდა იყოს ყველა ანიში აი რა თრალი არა ანუ ყველაზე არ მომწონს რო აბა უნდა იყოს შველია ძმაო დავაი ლევ მიდი აბა მოხოდე ძმა მიდი, მიდი, ძალიან კარგად უკმიჩ. ეგ არ წაიკეკნო რაღაცა. ჩაკ ეგრე მოსდეჩ. ბიჟურა, ბიჟურა. კაია. აა, აი. გაბა. უკვე კაია, კი. ხო, ბაზარია, ეგ რა. ცოცხია તો. ამ ჩა წარია. წარია. ხო, რა თქმა უნდა, ცოცხი. ნიკვარდი, ჩვენ სუსტი ადამიანია, ხო, პიროვნება რა, ჰაუბარს. კუჩი კივა, ხო? რაღაც ხო. შუმი კაია. მოგეწონება. ერთი იმით ვერ გაიგებ, ერთი ორი რა ცოტა იმას. აკია, ხო? ჩავმოყავ და აბოლიშ. ნუ არა, აია, აი, მერე. აია, რომს კაია, ჩუდი არა. მოკლედ. კაია რა. მე. ხატა თამ თელი დღის შიურები რა დაო. მმ. გურა მომიგავ. ა. საქმე, საქმე, საქმე. იქხედა კამერა მიჭიროს, გასაში კამერა უნდა გეჭენდეს. კაცი ეს ადამიანია. არა ხო ხო ხო. ბიჭო რა ხარ? ხო ხო. ხარია. შენ თუ შეიძლება დაჯექი ლევა, მართლა რამე არ გაიჭიო. ხო, ხო. ნუ პირდაპირი არის ატლანტა, ფილადელფია. ოპა. ე ნუ ფილადელფიას უფრო შანსი აქვს ატლანტას შობია და შემაძლებელი. ზარია. ვიკენდზე გაგვიფუჭდა მეგობრებო სტატები რა. ძალიან ცისულელია რა, ყოველას ყოველას ფიცავა რა. ვიზიარებ ძმაო, ყოლა შაბათკვირას ვიგიცევ სტრიმები, მენა ვიზიარებ რა. ჯო, შენ საუბო მალაბის. ნიკოლას გამზრდა ნერვები, მაგრამ ძო, რამდენი საათია? 11, 5, მინიმუმ 5 სტრიმი. 7 პლუს, 7 პლუს. აი ის. და კვირაში ამჯერ იწევს ეგრე? კვირაში 3ჯერ. ну хвала ორი საათი გეუნები ესე რომ თამაშობ აი ვიბრიდები რა ისე ვიღებ თან ვიღებ ფსიქოლოგია ხო აი მოდი ხა ტრენერზე და ისე რომ არა შენ რო ესე თამაშო გაგიჟდები მოკლედ მეგობრებო რამდენს უწერთ ქუბას
ტრადიციულ. აქედან 8-ს დაუწერა. შე? ბიჭო, 8-დან ალბათ ესე. აი 9 მაინც რა. ანუ 10-დანაც რატო არ უწე და? ნუ აი ვაუ და უგიმრიელი ესე. არა, ეგეთი არა. 10-დან ვარ, კაი. მე 7-ს. კიდე მოდიში. შაურმა ხლავ, მაგრამ 7 რა, იმიტომ რომ ვერა თუ მაგარი შაურმები გამისინჯავს. რა, ინტერესები. მაგრამ კაია, ცუდი არა, მაგრამ ხვაზე ხარ, რა ცოტა გაუმჯობესეთ რა, ხვაზე ხარ. ლუპა, ლუპა, ბაზარი არა. კაი, მეგობრებო, მოკლედ ახლა. მივირთმევთ ყველას გამოთ, ვინც მივირთმევთ და ისე უყურებთ ვიდეოს და დაგიბნ. მეგობრებო, ეხლა არის დილის 7-ის ნახევარი. დაგვათენდა. ისე სტუმრად ნიკოლოსთან. დაგვათენდა, დაგვათენდა, დაგვათენდა. 12 საათი ვსტრიმავდით. ლევანი მიწოლილია. ლევა. ანდა. ბაზარი არა. ნიკა. ბაზარი არა. აა, ბაზარი არა. ლევანეს ბედი გაიხსნა TikTok-ზე. ასე რომ კარგი იყო რა, ვიხალისეთ, გავერთეთ. მიღადავეთ, ნერები ვიშალეთ. გოლცამი რა ხმამა. გოლცამი დაიდო. დილის და. ო, გოლცამი დაიდო და რა ვიცი რა. მარტი უმარტივესად, უმარტივესად. და მო ესეთი პატარა ვლოგი გამოგვივიდა, რა ვიცი, რამდენად კარგი იქნება შემოსული, მაგრამ ომარიც მეხარებოდა ვიკენზე. ჩავეხუტეთ ერთმანეთს. ვინ ჩაეხუტა? ხოდა. მოგლეთ, მასვენოცოლე ხალხის არხები აღწერაში. წავედით რა. დიდი მადლობა ყოველს მეგობრებო, ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე. აბა კარგად. აი, შეძობეთ, ბიჭო ხალხო. ის ვიტყვი, რა. კარგად. ვიტყვი. Peace. აბა, მიდი, მიდი, მიდი. მიდი. ეს Peace. მოგლეთ. არხა ძალიან მაგარი დღე იყო. მადლობას მასვენოცოლეს, ნიკოლოს და რა ვიცი. Наше челленджи дейтება ძალიან ძალიან მაგარია. Peace. Peace.